Armis ca al butelta gundi sa cartelul campioni gahta finaluri serii s-a utxeș xodra bolugamutga. Armiele marumle bi seria și ori terti gebden dres sporti sa zahleși me sami da amart xes olimpi da sami terti gai marjus. Armiam საქართველოს ჩემპიონის თასის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმე და მინისტრისგან და კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტისგან ჩაიბარა. საქართველოს დამსახურებული ჩემპიონი ხავს. Მეოთხე ფინალური შეხვედრაც თავდაცვის სამინისტროს გუნდის უდიდესი უპირატესობით წარიმართა. პირველივე პერიოდში არმიამ ზონური დაცვის კარგად განხორციელების ხარჯზე ოლიმპ საშუალო დისტანციიდან სროლის საშუალება არ მისცა და ამით უდიდეს უპირატესობას მიაღწია. არმიის საკალათბურთო გუნდმა საქართველოს სუპერლიგა ზედიზედ მეორედ მოიგო. Gamorceului campionatii gamovide, tau vizi gamorceului finalist, me moharului, vada me oamacu, vreau am clubis țeuri vicavi, armiis țeuri vicavi, de masta nertat me oret movi povet campionă. Pirul ნახევარში ოლიმპის ერთ-ერთმა ლიდერმა გიორგი ცინცაძემ ტრავმა მიიღო და თამაშის გაგრძელება ვეღარ მოახერხა. Ის გამოც გია კაზანჯიანის გუნდ სასურველი შედეგის ჩვენება კიდევ უფრო გაუჭირდა. ცინცაძის არყოფნაში ოლიმპიდან ყველაზე შედეგიანი მიხეილ ბერიშვილი და გიორგი გამყველიძე იყვნენ. ძალიან დაძაბული თამაში იყო. ადვილი თამაში არის, ერთ-ერთი ყო თამაში. დაიბრა ჩვენი ცინცაძე და ნახევარდა ჩვენი ძალიან ძლიერი ყო თამაშის მოდი. Ისევე როგორც მთელი სეზონის განმავლობაში ფინალურ სერიაში არმიას ლეგიონერმა ბენჟამინ უცაიდმა მაღალ დონეზე ითამაშა და საკუთარი გუნდის გამარჯვება განაპირობა. უცაიდი სეზონის საუკეთესო კალათბურთელად დასახელების ერთ-ერთი უმთავრესი კანდიდატია. Ადმირი ვარ რომ ამ გუნდში ვთამაშობ. არმია სეზონის საუკეთესო გუნდი და დამსახურებული ჩემპიონი. Დაძაბული და ბოლო პერიოდის ყველაზე სანახაობრივი სეზონი კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა შეაფასა. Დიახ, ჩემპიონატი ჩატარდა ღირსეულად და ჩემპიონატსაც ღირსეული ჩემპიონი ყავს არმიის სახით, რომელმაც დამსახურებულად მოიპოვა ჩემპიონობა და ულოცავთ. Გადაწყვეტილი არ არის, მაგრამ სავარაუდოდ არმია შემოდგომაზე ევროტურნირებზე ითამაშებს და მისი მეტოქეების ვინაობა რამდენიმე თვეში გახდება ცნობილი.